იზრდება ბევრი ჩემთვისა. იზრდება მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე საკომუნიკაციო სამუშაოების არაფინანსური აქტივების ზრდის მუნიციპალიტეტის 7000 დოლარი. ახალ ბავშვში განთავსებული ტრენაჟორების ტერიტორიის კეთილმოსაწყობა იზრდება წყალმომარაგების სისტემის რეაბილიტაციის და ექსპლუატაციის საკმაოდ მომსახურების მუნიციპალიტეტის არაფინანსური აქტივების მუნიციპალიტეტის კონტექსტში. იზრდება IP პროგრამების გაერთიანების სუბსიდია 20000 დოლარი და ეს მოგზაურობაში გადანაცვლება ხდება და შესაძლებლად იზრდება IP პროგრამების გაერთიანების შინაგულობა და ადგილობა. სოფლის პარტნიორის პროგრამის თავის განმავლობით და ეს იქნება საკუთრივ ადგილობრივ ბიუჯეტში. სხვა კითხვები ხო არ აქვს ან შენიშვნები წარმოგვიდგენს საკითხთან დაკავშირებით. ეს არის გორის საქართველოს თემაზე გასაკითხი გამოვა. ეხლა ვეჭქურები ამ თემაზე. მეორეში. რამდენი ყავს ბიბა? ამ ჩვენ აი ამ ოქმებში არა. ეხლა აქ იხმოვებ. ამით რა შეიძლება? შენი გამოსწორება რა? უაზრობა რა? უაზრობა რა? რატო უაზრობა? იმიტომ რომ ეს გულისხმინება. თუის მომისმინე ცოტი. ეხლა ვეჭქურ თემაზე. ერთი ცოტი მომისმინე. არსებობს პროცედურული ნორმები და არსებობს კანონი. შენ თუ არ ეთანხმებოდი როგორც სოფლის დეპუტატი, იმ კრების გადაწყვეტილი შენ უნდა მოსულიყავ მოგემართე ჩვენთვის ოფიციალურად და ჩვენ მივიდებით საფრანგო ზომებს იმკრების ან თელმეორე ჩაყარებისთვის ან სხვა რეგულაციებს დაუწესებით. ეხლა საკრებულო სოლომონი შენ ხომ არ ამოგიღია და ეხლა და ეხლა ამას ეს კარტაც ეჩქური. რა შეიძლება შენ თქვი? ჩვენი სამსახური არ გეშურა შენ ჩვენ გოქმა. მე ვიცი რომ იმკრება ჩატარდა ხაროზებით. ვიცი ეს ნამდვილად. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიცახი რა. ალბათ ცოტა მეტი აქტიურობა იყო საჭირო შენიც და ყველა ჩვენთან არის იმისთვის რომ იქ დაუშვათ უფრო კარგი შედეგი ყოფილიყო მაგრამ ფაქტია, რომ მიიღეთ რომ გადაწყვეტილება, ხო? და რა გავაკეთოთ ახლა მითხარით, ეხლა ხო დავაბრუნებთ უკან დახედავთ. დავაბრუნებთ და აი, ეგ უნდა მოვაერთოთ რა. კრება გადაწყვეტილება არ მიუღია. მეორე და მესამე საკითხზე, ეს იყო 28-ელოს ჩატარებული კრება. ამ ყველაფრის გათვალისწინებით მე ვაყენებ პენჩის კლასზე. ელოს მუნიციპალიტეტის საკრებულოს თანამდებობის მოადგილის ვაკატო თანამდებობის ბატონი არჩევს პასიჯის კანდიდატურას და ხობს ვინც რა თქმა უნდა ამას ეთანხმება დაუჭიროთ ხარ. მადლობთ. მიუწევთ მაგალითად და გაწმენდებიო რომ ამ პოზიციაზე თქვენი მუშაობა ნამდვილად შედეგიანი და ნაყოფიერი იქნება როგორც საკრებულოსთვის ისე ქალაქისთვის და განსაკუთრებით ამ მოახლოებული არჩევნების კონტექსტში ძალიან სასარგებლო და საქმე შეგვეწყო. თანახმად საქართველოს თავობის 2014 წლის 20 მარტის 975 დადგენებისა თელავის მუნიციპალიტეტის სოფლის ხარჯების პროგრამის გამოყენების 924622 ლარი. შესაბამისად ეს თანხები გადანაწილდა 24 სოფელზე 24 თემზე სოფლების მიერ წარმოდგენილი პროგრამების შესაბამისად. და ეს საკრებულო მხარე დაუჭირეთ. საკრებულო მხარე დაუჭირეთ მხარე აღნიშნულ პროექტს და ეს აისახავს თანხები ბიუჯეტში და მოხდება ტექნიკური დოკუმენტაციის დამუშავება სოფლის წარმონებულებთან და საინიციატივებთან ერთად და შემდგომ ერთფერთან მოლაპარაკებით პირდაპირ ხელშეკრულებით როგორც თავობის დადგენებაში წერია ხდება სამუშაოების დაწყება და შესრულება. თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მოდიკის ხდომა, სადაც იყო გასული 4 ძირითადი და 3 დამატებითი საკითხი. ახალ მოადგილეს რაც შეეხება
საქართველოს თავმჯდომარის მოადგილე ბატონო ზურაბუცხიძე გასუფინაში მოგვარდა თხოვნით ფრაქციის შექმნის შესახებ. საპროცედურო სამანდატო კომისიამ შეისწავლა ეს ამ ფრაქციის დებულება და პლატფორმა, არსებული რეგულაციების ფორმატში მოექცა ეს ყველაფერი და შესაბამისად დღეს ფრაქცია იქნა ფრაქციის ჩამოყალიბების შესახებ ცნობად იქნა მიღებული საქართველოს ტოლოზე. კანონის ადგილობრივი ფაქტორების შესახებ ორგანო კანონის თანახმად, როდესაც საქართველოს თავმჯდომარის მოადგილე ინიშნება ამირჩევას ბათანაბებაზე, მას ავტომატურად უწყდება უფლებოსი. შესაბამისად ამ ვაკანტურ თანამდებობაზე ჩემს მიერ ისევე ორგანული კანონის ადგილობრივი ფაქტორების შესახებ თანახმად იქნა წარმოდგენილი ბატონ ტყაშიძის კანდიდატურა, რომელიც ერთხმად იქნა მიღებული კენჭისყრის შედეგად.